Kalak Marneulshi David Aghmashenebris kuchaze gzis reabilitatsia mimdinareobs. Proektis parglebshi 1710-ti gzivi metri gzis savali natsili daigeba, moeqoba trotuarebi da sadrenaje sistema. Mimdinare samushaobs Marneulis munitsipalitetis sakrebulos tamjdomare Amiran Georgadze. Marneulis meri Kenan Omarovi, Marneulis munitsipalitetis sakrebulos tamjdomaris muadgile Richard Gigani. Meris pirveli muadgile Roin Dekanoidze, meris muadgileebi Zurab Pangani, Temur Shubi და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. Kalak Marneulshi Aghmashenebris kuchaze gzis sareabilitatsio samushoebi dasrulebis etapsea. Aghsanishnavia rom aghnishnul kuchaze igeba 1710 metri gza. Da aghnishnuli proyekti dafinansdeba tsentraluri da adgilobrivi byudzhetidan. Kalak Marneulshi Aghmashenebris kuchaze gzis moasfaltebis samushoebi mimdinareobs. აღსანიშნავია, რომ 1710 მეტრი სიგრძის გზა დაიგება, ასევე მოეწყობა ტროტუარები და სანიაღვრე სისტემა. აღნიშნული პროექტი ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება. ნამდვილად კარგი გზა კეთდება, შეთაშორის ძალიან მაგარი, კარგი გზა არის. მალადეთ ჩვენს მუნიციპალიტეტს. ნამდვილად სასიხარულო არის და ისე გვიხარია, რომ რა ვიცი, ტაქსებსაც უხარიათ, რომ მიგდებდა. აქამდე ტაქსებიც არ მიგდებდნენ. იქ რომ გზა ცუდი არისო და ახლა არავის არ გვეზარება არც მანქანას, არც ჩვენ სიარული და ვართ ასე გახარებულები. გაიხარეთ, დიდი მადლობა. ახლა რო გააკეთე, უფრო ჯობია, არა? მანქანისთვის და ხალხისთვის. ადრე რა იყო? აგანგური გზა იყო, მანქანამ გაფჩდა. როცა მტალახია, ვერ დავდივარ არც ბავში, არც ხალხი. ახლა ძალიან კაია. ახლა სულა კარგია. ეს არის საქართველო, გაგებარდეთ საქართველო. სულა კაია. ძალიან ცუდი იყო, ახლა ძალიან კარგია. ძალიან საცივი. პროექტი ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება.